აჭარის აგროსერვის ცენტრის ორგანიზებით დღეს კომპანია კავკასიის გენეტამ, რომელშიც გაერთიანებული არიან რძის პროდუქტების ექსპერტები, სელექციონერები და სოფლის მეურნეობის დარგის სპეციალისტები, ფერმერებისთვის ტრენინგი ჩაატარა. სემინარზე მეცხოველეობაში არსებული პრობლემები განიხილეს. კომპანიამ ევროპაში გავრცელებული საშენე ცხოველთა ახალი ჯიშები წარმოადგინა. შეხვედრას აჭარის აგროსერვის ცენტრის წარმომადგენლები და ფერმერები ესწრებოდნენ. აღნიშნული ტრენინგი დაეხმარება ფერმერებს თუ ხელოვნურ განაყოფიერებას რა მნიშვნელობა აქვს და როგორ ხდება, რა პრიორიტეტებია ამ კუთხით, ასევე თუ როგორ გაზარდონ მათი მოსავლიანობა, რძის შემთხვევაში ვთქვათ ერთიორად ხელოვნური განაყოფიერების დროს რძის რაოდენობა 20-დან 30 ლიტრამდე ადის პირველ რიგში, ამდენად ეს მნიშვნელოვანია და მათ ეკონომიურ მდგომარეობაზეც აისახება. ჩვენ მოხარული ვართ, რომ დღეს ჩვენი პროდუქტები შეგვიძლია გავაცნოთ აჭარის მოსახლეობას, ფერმერებს, გლეხებს, რომლებიც დაინტერესებული არიან გააუმჯობესონ არსებული პირუტყვის ჯიშები, ამავე დროს დამატებითი ახალი პროდუქტის სახით მოხდება ღორის ჯიშების გაუმჯობესებაც.